ჩვენები ზარეში დარჩენილ კლავიშებს მოყოლა ხრუბლებს სისტემში შევდები. შენ სულ ზემოცმული სამყარო არ მიშვებს და როგორც ბავშვობა ცხოვრდება შევდება. მეც ასე დავტოვო, მეც ასე დავჩენო. ხრუბლების ჩარჩოში მოქცეულ მზესავით გამხდარი ქუჩებიც მხოლოდ შენ გიმზერებ. წვიმები ფოთლებით ასფალტებს ლესავენ და იქვე ნისლებში ჩაცმული გამზები დარეჯობს ხეულზე ამოსულ შენობებს. დავრჩები ბოლოჯერ ხეშენი მორიგი, შენ როგორ ნება დაუფლება მომეცი. რა მქნა რომ დღემდე სულ ვეღარ მოვირგე ერთ-ერთი სხეული და ახლა 40 გრადუსით მეტი ვარ ჰაერში სიცხეზე. ხრუბლები, ბუნების ეს თეთრი შოლტები, მომგვარენ რაღაცით მოცხენო გიტარებს. მივდივარ ძვირფასო, თოვლივით შორდები და მაინც სახსოვრად ბავშვობა ვიდოვარ, რომელიც ჩვენ მხოლოდ საკეში შორდება.